ეთერში ახალი სამზე შეკვეთილში მდებარე დასართოპ ცენტრ ციცინათელას ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით სახელწოდება ეცვლება. როგორც არ დასაქმებულები ამბობენ, ძველი აბრა სამი დღის წინ ჩამოხსნეს პარკის დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ ციცინათელას ამერიდან გურია პარკი დაერქმევა. ეკონომიკის სამინისტრომ კომპანია მენეჯმენტ სერვის კომპლექსის მართვის უფლება ერთი თვის წინ ჩამოართო, მიზეზად კი ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობა დაასახელა. სადღაც ზემოდან გადაწყვეტილება არ იცის თვითონ არც ახალმა დირექტორმა თუ რატომ და როგორ არის ეს. უბრალოდ ესეთი ამბავი, რომ რო გაირკვეს, აჭარისა თუ გურის, დაერქმება გურია პარკი.